ღმერთს შენთვის გონება გული მოუცია და ავარჯიშე სანამ სიცოცხლე შეგწევს. გონება გზას გაგინათლებს, გული გაგითბობს. ყველას გულში ბატონია თუ ხმა, მე ვარ თუ შენ. ღვთისგან ანთებული ცეცხლი ანთია. ის ცეცხლი არ უნდა გავაქროთ, თუ გვინდა პირნათლად შევეყაროთ ჩვენს გამჩენს. ის ცეცხლი მეც, შენც და სხვასაც ხანდახან ისეთ საქმეს გვაქმნევინებს, რომ ქვეყანას აგვირვებს. წმინდა ილია მართალი. ჭავჭავაძე.